ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა გვისმენს და უსმენს რადიო არ დაიდარდოს. და ნელ-ნელა პრინციპში უკვე დასასრულს უახლოვდება ჩვენი წინა საახალწო გადაცემა და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, მომღერალი, მშვენიერი ქალბატონი ნინო ბაღიაშვილი, რომელიც გვესტუმრა. გვექნება ახალი სიმღერის პრემიერა, ალბომის პრეზენტაცია და ცოცხალი შესრულება. ნინო, მოგესალმები, საღამო მშვიდობის. მოგესალმები თაკო, მივესალმები შენს სმენელს, არ დაიდარდოს სმენელს. მიხარია ესე იგი რომ სულიად საქართველოს. ვესტომრე, კარგია და ინტერნეტის საშუალებითაც შეგიძლია ყველას მიესალმე, იმიტომ რომ მარტო საქართველოსში ხომ არ ვართ. სრულიად. ხო. თქვენ სმენელს მივესალმები მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში. კარგი, როგორი გვაქვს, როგორია წინა საახალწო განწყობა, გვითხარი? განწყობა მაქვს არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ წელს მოკლედ ძალიან ნაყოფიერი წელი მქონდა, ასე ხო. წელს დაწყებული ეს ჩემი მუსიკალური კარიერას დავარქმევ. წელსვე ალბომით დაგვირგვინდა. დაგვირგვინდა, დიახ, და მოესწრო ამ წელსვე. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ წლის. რა თქმა უნდა, და ჩემი შრომის და თავდადების შედეგიც არის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი. მოკლედ ესე იგი მე მინდოდა მეკითხა, რომ როგორ შეაფასებდი მე 2019 წელს, ხო? ძალიან ნაყოფიერი იყო. ნუ მოკლედ ჩემთვის ძალიან ბევრი რაღაცის მომტანი იყო ეს წელი. და ერთ-ერთი ალბათ ის, რომ ბევრი სიმღერა ჩაიწერა და შემდეგ ალბომი გამოვიდა, სწორედ აი ახლა საახალწლოდ. და ეს გახლავთ ალბომი, სადაც არის 12 სიმღერა. კი ბატონო, და ალბომს ქვია გულში ჩუმად შეგინახე, აი ესეთი დიზაინის არის. დავაფიქსიროთ. დავაფიქსიროთ, ხო. გულში ჩუმად შეგინახე. ალბომი არის, ანუ სიმღერები ჩაიწერა ზაზა გოჩიტაშვილთან ზე სტუდიოში და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ასევე ვინც ამ ყველაფერში პატარა წვლილი მაინც შეიტანა, ყველას მადლობა გადაუხადო, მაგრამ განსაკუთრებული მადლობებით მინდა ვთქვა და მედია მომცენ ამის საშუალებას. ნონა მულაძე. ნუ აქ რომ ხარ, გაძლევთ საშუალებას, აბარა. გვითხარი, აბა ვის მადლობა. ნონა მულაძეს განსაკუთრებული მადლობა, იმიტომ რომ ამ ადამიანმა შექმნა ეს, ანუ 11 სიმღერა მისი შექმნილია. წარმატებები მინდა ვუსურვო მას და კიდევ მრავალი სიმღერების ავტორი იყოს. კომპოზიტორია, მოვიკითხავ მეც მას ჩვენი ეთერის საშუალებით და ის რომ ის აქტიურად წერს სიმღერებს თავისთავად ძალიან კარგია და სხვადასხვა შემსრულებლები და მომღერლები ასრულებენ. სხვადასხვა სხვადასხვა ჟანრი არის, ეს მინდა აღნიშნო, რომ ეს ალბომი არ არის მარტო ერთი თემატიკის, არის სხვადასხვა ჟანრის სიმღერები შესული და ისეთ მრავალფეროვან სხდის, ასე ვთქვათ. ზე სტუდიოს მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ზაზა გოჩიტაშვილის დაუღალავი შრომის წალობით მოხდა ამ ყველაფრის რაღაც რეკორდულ დროში ჩაწერა. სასტუმროს არაჩვეულებრივი გარემო სადაც არის და მაინც და მაინც ამ სასტუმროში მინდა გადაღება, იმიტომ რომ ეს ის დიზაინია, რაც მე მჭირდებოდა და მინდოდა. მინდა ყველას მადლობა მოუხადო იქ მომუშავე პერსონალს, ესე ერთ გუნდად შეკრულები, ესე რომ დამეხმარნენ სასტუმრო სავანეთ, ციყალთოში მდებარეობს და არაჩვეულებრივი ადგილია. და ფოტოგრაფს, რომელმაც ეს ფოტოები გადაიღო, ცისკარა ოგრეხელიძეს და ფოტოსტუდია ენრიკო სტუდიო სერვის, რომლის დიზაინსაც უყურებთ. ესე იგი ძალიან ბევრი ადამიანი იყო შენს კლიენტი. ძალიან ბევრი ადამიანი, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, ორმესი მადლობა თქვენ შემპირადად. მადლობა, მადლობა, მადლობა. მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო. ძალიან მიხარია ის, რომ აი ამ მცირე დროში ფაქტურად შედგა, კი, აი ეს ალბომი სახელწოდებით, როგორც აღნიშნე, გულში ჩუმად შეგინახე. და ალბომში ესე იგი არის 12 სიმღერა. აქედან ჩვენს ეთერში ორი სიმღერა უკვე ჟღერს, ეს გახლავთ ზღაპარი ხარ და მთვარიან ღამეს, რომელსაც ჩენელ და შოშტაშვილთან ერთად ასრულებ და დღეს უკვე მესამე სიმღერა გაჟღერდება. კი ბატონო. კარგი, მოდი ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს.